ქოიორქომა იშენი ქუბო რლუაფუდა სკანი ჭირიმა იშენი ქუბო. მე ვარ ლუნა ჭუტა აკაკის ასული კვიკვინია. ჭუტას მეძახდნენ, თუ არა ლუნამ ქვია. ჟურნალში ლუნას რო ჩამიწერდნენ, წავშლიდი, ჭუტას ჩავწერდი. ისე მიყვარდა ეს ჭუტას სახელი. 9 წლის ვიყავი, ბუხარში გვენთო ცეცხლ, ყვამი გამოდიოდა. ვერ ვჯდებოდით იქ, ვერ ვანთებდით ცეცხლს. ჯერ ჩამოგვეწმინდა. რო ავედი, ყველას ეძინა. ბუხარს ხელი მოვკიდი და გადავარ ნაზე ვარ და ჯგალე ვკივი ვარ, ჩხივი ვარ და გამაჩერა ღმერთმა. და დამაწერა თან, დღემდე რომ მოვსულიყავ. ვირჩენდი თავს ჩვენი შრომით. თოხნიდით, ბარავდით, ხნავდით. მე ახლა რა ვამბობ? ხო და ამაზე ცოტათი მეტი ვიყავი იმან სახნავს. და მიჩი ისის მიჩივლეს მეზობლებმა. ხნავენო, დილაო, ადრე დგებიან, არ ადგა ჩემი ძმა, დავიღალე, მე არ შემიძლიაო და რა უნდა მექნავდე მე? ხო და ხნავ ამაზე, მიჩივლეს მეზობლებმა და 2 მეტრიანი ბრიგადირი დამადგა თავზე, ეიო დამიძახა. ეი მეთქი, მეც რო უთხარი და ქალი სხვა რო გაიგონა, წუთში დაბრუნდა უკვე. ასეთი იყო ზოგიერთი. ამასა და ამას შორის ეს რო არ იყო, ჩხუბი იქნებოდა. ჭანდარის ფოთოლი იყო მაშინ, ბუხარზე დააფენდა ამეღამ, ზედა ადებდა ცომს, დილას გაღღნებული მჭადი ქონდა საჭმელი. მეტი რა იყო დედა? სად იყო ყველი? პატიფონი ქონდა, პატიფონი. ხო და დედაჩემმა გაჭირვების დროს გაყიდა და 3 თვე ვტიროდით მაგაზე. რატო გაგვიყიდეოდ? რა უნდა ექნა? შიერები მღეროდით, სულელები არ ვიყავით მე. ეი ჰეი დილა ჰო დილა ნინა დილა ვაიო დილა რანინა. პირველი, მეორე და მესამე. როგორც გუნდში მღერიან, ისე მღეროდით ხო? ხო და ხალხი ჩერდებოდა, ტაძს გვიკრავდა და ჩვენ კიდე რა გვინდოდა? ცხელი მყავდა. მარულა. სკოლიდან რომ მოვდიოდი, ჭალაში გავაქანებდი და ვატრიალებდი იქით-აქით. სულ დარაჯობდით. პირველ და მესამე ადგილს ღებულობდა ყოველთვის. მამა ჩემს აწვალებდა კომისარი, ეუბნებოდა რომ ეს ცხენი მე მომესციო. მამა ჩემი არ აძლევდა, იმიტომ რომ ჩვენ ოჯახში იყო პატარაობა და გაზრდილი. მაგრამ ვინ დაგიჯერა და მამა წაიყვანა ფრონტში. პირდაპირ ფრონტში წაიყვანა და იქ დაიღუპა მამა ჩემი. ხო და ცხენი წაიყვანა. არჩი ბავშვები, ბებია და დედი სამარა. დედა იყო ავად. ღამე წუხს გული მტკივაო იტყოდა და მაშინ წამოვარდებოდით. ამის მეტი თუ მოკლავდა ადამიანს არ ვიცოდი დედა. მაშინ მყავდა ერთი თხა. მივიდოდით, ჭიხა წავიღებდით, უქონდა თუ არ ქონდა, მოვწველიდით ამას, უმს ვაჭმელ დალებდა და სული მოვითქვიო იტყოდა. ახლა ოქრო ცხოვრება აქვთ, ოქრო ცხოვრება. სანთელივი ჩავქრები. აი ეს ვიდეო ეხა მე შემხვდა TikTok-ზე. ხო და თქვენ წაიკითხეთ კომენტარები რას გიწერენ. წაგიკითხოთ? წავიკითხე. TikTok მომხმარებელს თქვენთან ერთად სიმღერა უნდა. ციში მოდი. ვინ არის? ეს არის ელენე. თავისუფლად მღერი ვარ ჩემთვის და თურმე გაუქვეყნებია და მე არ ვიცოდი ეს. რო არ გამოექვეყნებინა, ხო ვერ გიპოვიდით. ნინო არის ჩემი შვილის შვილი. უფროსი ბიჭის შვილი. არის ამერიკაში. მუშაობს, მღერის. მერგული სიმღერა ვასწავლე ნინოს და უთხარი, ბებო რომ მოვკვდები, ამ სიმღერით გამაცილე მეთქი. და გააკეთებს მგონია. გააკეთებს. ბე, როგორ ხარ? კარგად, კარგად, ბებო, შენ შემოგევლე. ხო არ წავიღინოთ მე და შენ. შენ შემოგევლე, შენი ბებია. ქიბიბრად, ბებ, ქიბიბრად გავახარათენე. მიდი აბა. ვაგიორა ქომა. მიხარები. მიყვარხარ ბეწა? მეც ძალიან, ძალიან, ძალიან მიყვარხარ. კოცნი ფეხიდან დაწყებული თმის ძირამდე, ბები. ეგთან იმყარი და მუშაობდი სავამყოფოში. მაშინ სამსი იყო რუსებით და რუსები მუშაობდნენ სულ. მოვარდებოდა რომ და ატრენდებებს ხო, ძინავს ყველა, სისყნარეა. რატო ძინავ ჩემ ბავშვს? თუ არ ძინავს, რატო არ ძინავ ჩემ ბავშვს? ჩხუბი უნდოდათ, მაგრამ იმდენად ხასიათს გაუსწორებდი თავის ნათქვამის თვითონ შერცხებოდა. ერთი ექთანი მყავდა განთქმული დოქტორის და, მაგრამ ცოტა შეუხედავი გოგო იყო. თვალები ჰქონდა ამ ხელაზე. კალიდორი მაქვს დიდი და აქ სხედან ეს ბავშვები. ჩვენ იქით რაღაცას ვაკეთებთ. კაცო კილიან ჩხავიან ეს ბავშვები. მარტო რო ესენი გამოვალთ არაფერი. წავალთ ჩხივიან, ყივიან. წავალთ არაფერი. თურმე ამას ფართო თვალები ხო აქვს? ამას თურმე ასე აკეთებს და აშინებს ამ ბავშვებს. ჩემი ხუთუნია. არავის ცუდს არ უკეთებდი არაფერი, ყველას უყვარდი. იყო მაგალითად შემთხვევა, რომ ბავშვი მოიყვანეს და წამალი არ ქონდათ და მე მშობლისთვის მithქვია თუ სახლში წამიყვან და ისევლე მომიყვან აქ, მე მოგცემ წამალსკო. წამიყვანია სახლში, მიმიცია წამალი, მერე რამოდენიმე დღის შემდეგ შემხედრია რაიონში და გადაუკოცნი ვარ. შენ შვილი გადამირჩენია. ორი ქალი შემოვიდა ჩემთან წყალი მინდაო. კი ბატონო, მობრძანდით. ვინ უვლისო ამ ეზოკარსო ასეო და მე ვუთხარი 95 წლის ქალი მყავს დაქირავებული და ის უვლის მეთქი. და იჯერეს. აჩერებენ მანქანას და უღებენ ცურათს. ძალიან, ძალიან მიხარია. ბედნიერი ვარ, ბებო. ბედნიერია ოჯახი. კარგი რძალი ყავს. სხვანაირად არ მიმიღოთ. ორი რძალი მყავს, ორივე ერთმანეთზე უკეთესები. ოჯახი უყვარ, მე უყვარ ვარ. მეტი რა მინდა?